მოგესალმებით მეგობრებო, Skin Club-ზე ვართ, დეპოზიტზე $2000 გვაქვს, აღწერაში პრომო კოდის ლინკი გვაქვს, ხო? გადავდივართ 12% დეპოზიტზე ნებისმიერზე. რა ხდება ძმა აქ, რა იყო? ლორები რო დაყარა ყველაფერის, თუ ტაიგერ თუსები თუ რა არის. ხო, დაალექთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ. აღწერაში კი გითხარით პრომო კოდი, პრომო ლინკი იქნება, რომელსაც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე გაღწევთ 12% ზემოდან. დღეს მოდი ბეთლი დავიწყოთ და მერე გამოგრძელოთ უკვე სხვა დანარჩენზე ფიქრი. დავამატოთ ქეისები. ბიჭო, აი ეს რაღაცა უკვე ჩემი ქეისები აღარ მინდა, ხო იცი? რაღაც აი ესეთი რაღაცები უნდა ჩავუსვა რა, რაღაც აი ესეთი, ესეთი, აი ბეთლისთვის რა. აგე რაღაც ეს და რაღაცა ისეთი უნდა ვქნა, რომ მოვიგო ეს ქრეიზები, რა თქმა უნდა, არ გვინდა. ხო. აი ეს არ ანუ არ გვაქვს ხოლმე. მოკლედ, ჩვენი ქეისები, რომელსაც ვხსნით ხოლმე, არ იქნება ეგენი. რამდენ დოლარზე ვართ? აი, 500 დოლარზე ავსულ ვარ, რედი ძმა. კაი, ექსკლუზივი გვინდა, ეს გვინდა, ეს გვინდა, ორი ორზე გვინდა, crazy mode-იც გვინდა. 500 დოლარზე რანაირად დავიდე. ეს ვინაა ძმა? მაცადე, ეს შემეშალა. ერთ წამაცადეთ, ერთი წამით ხალხო, რაღაცა იაღლიში მქონია აქ და არ ვიცოდი. კარგი, მოდი ერთი სკელეტონი ჩავსვათ და ერთი იუთუბერების ქეისი რო არ დაბლა მან ჩავალ ახლა მე და ჩავსვავ კარიგანას ჩოისებს. რედი. რამდენია? 438. აბა ეხა წავიდა. და ვაღჩე. კაი, უნდა წავალგოთ. ანუ აქეთ რო დაყაროს რაღაცები გვირჩევნია რა. მაგრამ ჩვენ დაგვიდა 26 დოლარიანი რაღაცა. რაღაცა გაისროლოს უნდა აქეთ რა. ჩვენთან აგდებს ყველაფერს შეხედე ამის და დავატე. დააგდე რამე რა. წესი და რიგით მოვიგეთ. მაგრამ რა მოვიგეთ რო? ანუ 100 დოლარი მოვიგე? მაგარი ბეთლე იყო. 100 დოლარიც არა, ნაკლები. წამოდი ისე ჩვენი ქეისები გავხსნათ, ერთი ამათი სულ ყველაფერი გაწყდეს. დავაი ხუთი ცალი გავუშვათ ეგრე. ჯუჯუცუ. რამდენი ვიწვალე? დანა, 4, ავეპე. ყველაფერი სხვადასხვა დავაღდე შეხედე. და რამდენია? 233. აბა ორი ლეიდი ლაქი. წინა ვიდეოში გემახსოვრებათ რომ ყველაფერი წავაგე. მაგრამ ჩვენ გემახსოვრებათ რომ ყველაფერი შეგვიძლია და ვაიმე ეს რა დრაგონლორი მეგონა. ყველაფერი შეგვიძლია და ისევ ავალთ ჩვენ ძველ ხოდზე. ეს რა არის? ვინც არისკობს ის შამპანი სხვა არ სვავს. აბა ჩვენ ვნახოთ რას დავლევთ ეხლა. აბა. ხო, ვანილა სკაი 16 ცენტიანი, 50%, მადლობა. რა მინდოდა? ეს რა არის? ვინც არისკობს ის შამპანი არ სვავს, ხო? რაღაცებს ვცანცარებ, ხო? აშკარად. ეხა მე ჩავალ აქ ძვირიან ქეისებში, რომელსაც ვაფშე არ ვხსნი ხოლმე და ეგენი კაი ხანი არ გაგვიხსნია. და უნდა გავხსნა აუცილებლად. მოიცა სად არის? სად არის, სად არის, სად არის, სად არის? აჰა. არა, ამაზე ძვირიანებიც ხო გვაქვს კაც. კაცო! არა? ეს 500 დოლარია ყველაზე ძვირი? კარამბიტი კაცო? დავაი მიდი მაგის წინას. დააგდე ეს Black Pearl, აუ 12000, ეგრევე ისევ იმ ფულზე ავალ.. აზიმოვი დავაკდე. კარამბიტის ქეისი გავხსენი და აზიმოვი დავაკდე, ხალხო. აღარ მინდა. სად არის ბიჭო ის ძვირიანი ქეისები იყო სადღაც მახსოვს აქ და რა უყვეს? გემ რაღაცა ხო იყო? აა, ეგერა. აა, არა, რა აგერა. აქ უეჭველი არა. აბა ზემოთ. აგერა. ეს გახსოვთ 7 7 7 რო ღირდა? ნუ ამდენი მაინც არ გვაქვს და აქ რა პროცენტებია, აბა ერთი შევხედოთ. ხო. აი ხო ამის გახსნას იმენა აზრი არა აქვს. მოდი შევეშვათ ამას, მაგრამ თან მინდა ამის გახსნა, იცით? აი მეორე რა იყო? აქ ეს უფრო დიდი შანსია რაღაცა რო დავაგდო, ხო? კი. დავაი ისევ ზემოთ მოდი გავუშვათ. მედუზა? მინიმალური არის, ძვირი ღირს. ძველი ხოდი გითხარით, იმუშავებს მეთქი? ვიცი რა, რაც ვიცი, ვიცი. კაი, ეხა ერთხელ SK გოდი მოგდის, არ მოგდის. მოიცა რამეს გავუყიდი იაფიანს. სად მე არ მაქვს იაფიანი, აგერ $5 სელ. ეხა მე ერთხელს გავხსნი ამას, აუ რა პროფიტი მივეცი უცბად. ბარემ დაგეგდო ეს ქეისი არ და იდეალური იქნებოდა. კარგი, ეხა შევალთ upgrade-ში. ნუ ეს პროფიტი გვაქვს უკვე აქ ჩათვალეთ. დალშე ეხა რაც გვაქვს ვნახოთ რამდენი გვაქვს, ნუ $700 არის, 735 2x-ზე. გავუშვათ, მოდი, აი ესე. დავარდება. არა და $3000 მე ეს მედუზა ძალიან მყოფნის, იმიტომ რომ იდეალური იყო და ესეც დავაგდეთ აგერ ზემოდან. ავედით $4500 დოლარზე. ხედავთ? ავ თავის დანას მივაყოლე. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. აღწერაში ჩემი პრომო ლინკი იქნება, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დებოზიტზე დაგერიცხებათ 12% ზემოდან. მე დღეს დაგემშვიდობებით და ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ. კარგად იყავით. ნახვამდის.